Darjo, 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 Mr. Darjo. Მოგესალმებით მეგობრებო, მე Mr. Darjo გახლა ვარ. დღევანდელ ვიდეოში გესაუბრებით უდიდეს სპორტულ მოვლენაზე, FIFA-ს მსოფლიო საფეხბურთო ჩემპიონატზე. მსოფლიო ჩემპიონატის ტურნირი 1930 წლიდან იღებს სათავეს, რომელიც ურუგვაიში ჩატარდა. ეს ტურნირი ყოველ 4 წელიწადში ერთხელ ტარდება. აღსანიშნავია ის, რომ მეორე მსოფლიო ომის გამო 1942 და 1946 წლებში ჩემპიონატი არ ჩატარებულა. ამჟამად მოქმედი ჩემპიონია საფრანგეთი. ტურნირის ფინალურ ფაზაში მასპინძელი ქვეყნის სტადიონებზე დაახლოებით 1 თვის განმავლობაში 32 ეროვნული გუნდი ეჯიბრება ერთმანეთს. ამჟამად ლიდერობს ბრაზილია, რომელიც ტურნირის 5 გზის გამარჯვებულია და ის ერთადერთი გუნდია, რომელსაც ყველა ტურნირზე უთამაშია. მსოფლიო საფეხბურთო ჩემპიონატს ყველაზე მეტი გულშემატკივარი ჰყავს მსოფლიოში. 2006 წლის ფინალურ მატჩს დაახლოებით 715 მილიონი ადამიანი აგებნებდა თვალყურს ტელევიზიის საშუალებით. მსოფლიო ჩემპიონატში მონაწილე გუნდების რაოდენობა 1982 წელს 24-მდე, 1998 წელს კი 32 გუნდამდე გაიზარდა. რითაც მეტი გუნდის გამოყვანა გახდა შესაძლებელი აფრიკიდან, აზიიდან და ჩრდილოეთ ამერიკიდან. შესაბამისად იმატა მათმა წარმატებებმაც. მეოთხედფინალში გასვლა მოახერხეს მექსიკამ 1986 წელს, კამერუნმა 1990 წელს, სენეგალმა და ამერიკის შეერთებულმა შტატებმა ორივემ 2002 წელს, განამ 2010 წელს და კოსტარიკამ 2014 წელს. 2002 წლის მეოთხე ადგილზე დაასრულა ასპარეზობა სამხრეთ კორეის ნაკრებმა. 2002 წლის მსოფლიო ჩემპიონატის საკვალიფიკაციო ეტაპზე მონაწილეობდა 200, 2006 წელს 198, ხოლო 2010 წელს 204 ქვეყნის ნაკრები. ახალი ფორმაციის მიხედვით 2026 წლიდან მსოფლიო ჩემპიონატზე არა 32, არამედ 48 ქვეყნის ეროვნული ნაკრები მიიღებს მონაწილეობას. იდეა FIFA-ს პრეზიდენტ ჯან ინფანტინოს ეკუთვნის და მას მხარი უკლებლი ყველა წევრმა დაუჭირა. გავრცელებული ინფორმაციის თანახმად მსოფლიო ჩემპიონატის ხანგრძლივობა არ შეიცვლება და კვლავ 1 თვეს გასტანს, რადგან 16 ჯგუფი 3-3 გუნდად გადანაწილდება. პლეიოფში კი 2 გუნდი გავა. ჩემპიონატის საუკეთესო ბომბარდირი გახლავ 16 გოლით მიროსავ კლოზე. თუ მოგეწონათ ვიდეო, რა თქმა უნდა დალაიქეთ და გამოიწერეთ არხი. მომავალ შეხვედრამდე.